საფასადო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურს და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის საავტორო გადაცემა ლიტერატურული ჩანახატები, ხოლო მე მისი წამყვანი სალომე ნიკიფი ვარ. მე მინდა ჩემ ტელემაყურებლებს გავაცნონ დღევანდელი ჩემი სტუმრები, ეს არის ნიკა და ნიკა, ისინი მოვიწვე როგორც კითხველი. Და მინდა ესევე გითხრათ იდეა ჩემი გადაცემის როდის დამება და ეს მაშინ მოხდა, როდესაც გავიგე, რომ საქართველო წიგნის კითხვის თვალსაზრისით 118 ადგილზეა და რამდენიმე ათეული წლის წინ რომ გადავხედოთ, საქართველო მოიხსენიებოდა როგორც ყველაზე ერუდირებული ერი და ამ მონაცემმა რეალურად შემაძრწუნა. ხოლო რა შეეხება დღევანდელ ჩვენ სასაუბრო თემას, ჩვენ განვიხილავთ რამდენიმე წიგნს და მოვისმენთ მათ მოსაზრებას ამ წიგნზე და ზოგადად ლიტერატურულ სამყაროზე. თქვენ ალბათ იცით და ხსმენიათ მოსაზრება, რომ წიგნის ალტერნატივა სულიერი და გონებრივი განვითარებისა არ არსებობს. როგორი იქნება თქვენ დამოკიდებულება ამისთან დაკავშირებით? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, მიესალმებით თქვენ გადაცემას, იმიტომ რომ ვუყურებ ხოლმე ხშირად და ძალიან მომწონს. ძალიან დიდი მადლობა. არა, მე ზოგადად ვისაუბრებ, თუ რატო უნდა ვიკითხოთ დღევანდელმა ჩვენთან ზოგადად ყველა ადამიანმა წიგნები. პირველ რიგში ჩვენ წაღან ახსენე, რომ ჩვენო 118 ადგილზე წიგნის კითხვის გამო. ამის სხვადასხვა მიზეზი არსებობს და მე ხა მათზე საუბარს არ დავიწყებ, მაგრამ რატოა ესე? ეხა ქუჩაში რომ გავაჩეროთ ადამიანი, უმეტესობა მათგანი იტყვის, რომ მე ვარ განათლებული, მე სახში მიდევს დიპლომი, დაამთავრე ესა და ის სასწავლებელი, ესა და ეს. კი, დიპლომი აქვს, მაგრამ შედეგი არის სახეზე. ვარ 118 ადგილზე. ჩემი აზრით, ეს გამოიწვია იმან, რომ ჩვენი დღევანდელი თაობა, ან თუნდაც ჩვენი წინა თაობა, ეხა რო არიან 25-30 წლის, ეს იყო სწრაფი განვითარება ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენმა თაობამ ნახა კომპიუტერი და აი კომპიუტერზე ვარ გადართულები მთლიანად. კითხავს უთმობთ უფრო ნაკლებ დროს, ვიდრე ესაჭიროება და ჩემის აზრით კომპიუტერი ვერასოდეს ვერ მისცემს ადამიანს იმდენ განათლებას, რასაც მისცემს წიგნი. ჩვენ ალბათ მოზარდებს, ბოდიში, ჩვენ ალბათ მოზარდებს უფრო ხვიპლავს ის, რაც თვალის მომჭრელია. შენ დამოკიდებულება როგორ იქნება? მოდი, იმაში გეცილები, რომ კომპიუტერი, რო თქვი, რომ მთლიანად ვერ ჩანაცვლებს, შეიძლება თქო, კომპიუტერ შეიძლება იმდენი განათლება მიიღო, იმას მეტი, რაც შეიძლება კონკრეტულად ერთ წიგნიდან. იმიტომ რომ კომპიუტერში არის უკვე ძალიან ბევრი წიგნი. რაც შეიძლება ვერიშო ჩოლობრიოთ, ორიგინალს შეგიძლია თავისუფლად წაიკითხო. არა, შენ ვერ გამიგე, მე რა ვიგულისხმე. ის რომ კომპიუტერში რო წიგნს აკითხავ, ის ხო წიგნის აკითხვა, წიგნის აკითხვა მარტო ის ხო არა ფურცელი შალო. ხო, არის რომ ის აზრი გამოიტანო, ის დაინახო. ხო, ტექსტი. ხო, ხა ტელეფონში წაკითხავ და კომპიუტერში მე სამი გულისხმია ნამდვილად. და ყველაზე კარგად ამ წიგნის აკითხვას და შემდეგ ასახოს, მე მგონი ყველასაც ქართველებსაც ნაცნობი ერთ-ერთი ლიტერატურულ შემოქმედება, რომელიც მიეკუთვნება გურამდო ჩანშულის კაცს, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა, აი ზუსტად ასახავს. იმიტომ რომ არის საუბარი, თქვა, წიგნის კითხვის მე ადამიანი როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა გაიაზროს ყოველივე ეს დეტალი. და ფაქტობრივად მე არ ვამბობ, რომ ყოველი ადამიანი უნდა ცხოვრობდეს მის ცხოვრებით, რადგან წარმოუდგენელი, რომ წიგნის ცხოვრებით ყოველდღიურად იცხოვრო. ეს სისულა ჩემ ამდე არ მომდის, მაგრამ რაღაც დონეზე კარგია, როდესაც თავისუფალი დრო გაქვს, მე ხშირად დამშდარო და მიფიქრია, ეს პერსონაჟი რო ესეთი ყოფილიყო, თქვა, ან დასასრული რო სხვანაირად ყოფილიყო. მე რომ ეს პერსონაჟი ყოფილიყავი, როგორ მომწონს. ან თქვა, ცხოვრებაში ბევრი ვიღაც შემიდარებია. საერთოს ხე და თვითონ გმირთან ესე იგი. რაღაც ნაწელში კი და ვცდილობ რომ რაღაცით მიბაძო, საერთოდ არ მიყვარს მიბაძო, მაგრამ აი ამაში რო ფიქრობს, თქვა, თავისუფალ დროს, ან თუნდაც რიგების დროს უკმა დაკავკავს და ეს მომწონს მასში.
საერთოდ წიგნის მოყოლმა ადამიანმა წერალი წერალს ის რაც უნდა რომ გითხრას ჩვენ გვეუბნება პერსონაჟების ფიქრებით, სიტყვებით, აზრებით, ხო? ამიტომ ყოველი სიტყვა იქ უბრალოდ დაწერილი და უბრალოდ თავში მოსული და სილამაზისთვის ნათქვამი არ არის. და ყოველი სიტყვა არის დასაფიქრებელი და აი მე პირადად ვარ აი ფილმებიც ძალიან მიყვარს. და დღევანდელ ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრი ფილმი არის სასახული, ძალიან ბევრი წიგნი არის სასახული ფილმებში. რათა ან თუნდაც, ну, ბევრი მიზეზი აქვს ამასაც. აი, ხშირად ყოფილა, რომ როცა ვკითხულობ წიგნს და აი, დამიდგება ის პერსონაჟი თვალით, ან ხო, თვალწინ, ან აი, რაღაც მომენტია და ყველა მომენტს მე ესე ვკითხულობ, რომ ჩემს დგება ეს ჩემში. განობაში წარმოდგე ერთ ხუჭამ თვალებს და ის იქ არის, ის ჩიხაიდეს და ისე და აი, ეს ძალიან ის არის კარგი, მაგრამ როდესაც ფილმს უყურებ ხოლმე, მე აბსოლუტურად იცვლება ხოლმე ესა და ჩემს ასე და აი, ფილმსა და წიგნს შორის განსხვავება ის არის, რომ ფილმი უფრო ეს არის, აი, ერთია ფილმი რა, რასაც უყურებ ისგიჟდება თვალში და აი, როდესაც წიგნს კითხულობ, აქ შენი ფანტაზია უფრო ვითარდება და შენზეა დამოკიდებული ყველაფერი, როგორ მიიღებს შენ იმას და ფილმი მარტო თავისას გაწოდებს. ჩემს გადაჩამაშიც ერთ-ერთმა სტუმარმა გააჟღერა, რომ როდესაც წიგნს კითხულობ, შენ ხარ იქ რეჟისორი, მხატვარი. ხო, აი ესაა განსხვავება. სახიობიც და ამიტომ უფრო მეტად განიცდი ამ ყველაფერს, რაც წიგნში ხდება სერიალურ სიუჟეტს. ამიტომ არ მიყვარს ხოლმე ფილმების ყურება, რომელიც წიგნებიც მაგ წარკითხული, იმიტომ რომ რეალურად ხშირად არ როცა ვკითხულობ, მე მყავს ჩემი პერსონაჟები. როცა ფილმში არიან ხოლმე ხანდახან ძალიან განსხვავებულია. აი, ერთი მაგალითი ვიცი, რომელიც უბრალოდ ის იყო, ვინც წარმომედინა და როგორ შეიძლება და ასახულიყო, და თვითონ შეიძლება ვიტყვი, რომ ზუსტად ის არის, ვინც რეალურად იყო წიგნში. დიახ. ხო. დახატულს ყოველ ნაკვთი როგორ წარმომედინა, ზუსტად იგივენაირად. ხო, ნაერ და შეიძლება ყველაზე კარგად მაგან შეასრულა იმ ადამიანმა. 85 85. ეს რეჟისორზეც არის დამოკიდებული, როგორ მიიტანს. ის არის, აი, როდესაც ნიკამ რო თქვა, რომ ესე დამიდგაო თვალწინო ბატონი და თაო, ჩემთვის ბატონია, იმიტომ რომ არიყო ეს. ხო? აი, ეს პირად ეს აზრი, რაც ნიკამ თქვა, არის დამოკიდებული ხალხზე. თუ ხალხს ის წიგნი არ უყვარს, აი მაგალითად დათაცუტაშია ძალიან ბევრს უყვარს ჩვენი წინათაობა და მეც მაგალითად გიჟდები ამ პიროვნებაზე, ჩემს პიროვნება მარტო ის წიგნის გმირია და არ მიმაჩნია მე ის, ხო? აი იმდენად დიდი დამოკიდებულება და ღრმა დამოკიდებულება ქონდა საზოგადოებას ამ პერსონაჟის მიმართ და ამ ნაწარმოების მიმართ, რომ სწორედ ამან გამოიწვია შესანიშნავი ფილმიც. ფილმის გადაღებას ამაზე ეს რო ყოფილიყო ხალხისთვის უცნობი, ხო? შესაბამისად ფილმიც არ გამოვიდოდა ისეთი ღრმა დანახული მაყურებელისთვის, როგორიც გამოვიდა ეხლა, როგორიც არის და მაშინ როგორიც იყო. მოდი, კიდევ საუბრები იყო, როდესაც ანდამ საქართველოს თქვა ციგნიერების დონეზე. მე ფიქრობ, ეს ყველაფერი იმის ბრალია, რომ ინტერეს წიგნისადმი რა წაიკითხონ არიცენ ბევრმა. მეც ქონია ხშირად მომენტი, მინდოდა წამეკითხა თქო და ვერავარჩი ის წიგნი, რომელიც თქო მომერგებოდა იმ სიტუაციაში. ძართულია. ხასიათი. ყავს მასწავლებელი, რომელთანაც ვიდიوار და ზუსტად იცის ამ დროს ეს ჭირდება და ეს ამას მაძლევს. და ყველაზე ძალიან მომეწონა ეს. საერთოდ აი ჩემს ქვეცნობიერ და ფიქრებში არის ორი დამოკიდებულება, ჯერ ვერ გადამიწყვეტია რომელია მართალი. წიგნი უნდა მოერგოს კითხველს, თუ მკითხველმა უნდა კითხველი უნდა მოერგოს წიგნს. მე ამაზე საუბარი მიჭირს, ამაზე ალბათ უფრო პროფესიონალმა უნდა ისაუბროს, მაგრამ მე ამ საკითხში სხვანაირად ვარ. მე ყოველთვის ვეძებ წიგნს, რომელიც მე მომერგება. მე პირადად მიჭირს წიგნს მოერგო. ჩემი აზრით ალბათ ისეთი ადამიანები, ისეთ ადამიანებს შეუძლიათ მოერგონ წიგნს, რომლებიც არიან ძალიან აკითხები და ძალიან ერუდირებული ამ საკითხში. ასევე დამოკიდებული არის რადონის არის წერალი. იმიტომ რომ კარგი და ძლიერი წერლის ну ეს მოთხრობა ან ლექსი ან რომანი ყოველთვის მოერგება ნებისმიერი თუ ნებისმიერი შეხედულების ადამიანს. ამიტომ არის რომ ზოგი არის ძალიან კარგი მწერალი, ზოგი ნაკლებად კარგი. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით.
ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურ და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე, მომავლის საქართველოსთვის. ახლა შემდეგ კითხვა მინდა დაგისვათ, რომ არსებობს ერთ-ერთი ფაქტორი, რომ წიგნი გვხვდება უფრო შემოქმედებით. თქვა როგორც მკითხველი, რაში ხედავ წიგნის შემოქმედებას? ანუ როგორ შეიძლება გაგვხატო შემოქმედება? დიახ, პირველს ალბათ ჩემ მე ხალხს გავაცნობ, რომ მომავალ პროფესიად მაგ არჩეული ვიყო იურისტი. ჩემი აზრით, არა მარტო იურისტი, აი ჟურნალისტსაც, თუნდაც რეჟისორს, ყველა ადამიანის პროფესიას ჭირდება კონდეს ძალიან დიდი ფანტაზიის უნარი, თუნდაც აი რეჟისორი თქვათ მოკლედ. რეჟისორი, რომელიც არის არ აქვს წიგნთან შეხება, არ არის ძალიან განათლებული წიგნის მხრივ, ხო? ეს ხომ ის შემოქმედებაში გამოჩნდება, არა აქვს მას ფანტაზიის უნარი, რომ ასახოს ის ყოველი დეტალი, ხო? რომელიც აი ნაკითხი, რომელიც ძალიან განათლებული, ეს ძალიან კარგად ასახავს ყველაფერს. თუნდაც ავიღოთ მოსამართლე პროკურორი გაუმძიებელი, ხო? ამ სამთემას დაუბრუნდები, ამ პროფესიებს დაუბრუნდები ისევე. როდესაც აი ნაკითხი პროკურორი, ნაკითხი გაუმძიებელი იძებს რომელიმე საქმეს, მის თვალწინ დგება კონკრეტული პერსონაჟი, რომელიც ასახავს ამას. მის თვალწინ დგება ადამიანი, რომ ნაწარმოების გმირი და მან უკვე ზუსტად იცის მისი შემდეგი მოქმედება, რას იზოს ის შემდეგ. აი მაგალითად მამაჩემი, დიახ, მამაჩემი არის იყო გამძებელი და სულ მიყვება ხოლმე ამაზე და მამამაც შემაყარა კითხვა ამ ხრივ, რა ის ყოველს მეუბნება, როდესაც მე ვიძიებდი ამ საქმეს, მე თვალწინ მდგებოდა ეს გმირი, აი ეს ტიპაჟი როგორი მოქმედებდა ის და უმეტეს შემთხვევაში ეს ამართლებდა. იმდენად უმეტეს შემთხვევაში, რომ ეს უკვე ნაწილი გახდა მის პროფესიის. ასევეა პროკურორის მოსამართლეც, რა თქმა უნდა. ხო, აი რატო არის, რომ ჟურნალისტები, აი მათ უკვე თითქმის ვალდებულებათ აქვთ, რომ ძალიან ბევრი იკითხონ, ხო? ეს ხო არ არის შემთხვევითი გართობა, მარტო გართობა არ არის წიგნის კითხვა. მაგრამ აი მე როგორ იცით, მე პირადად მიყვარს აი ფანტასტიკის ჟანრის ნაწარმოებები და ამის გამო არის ხოლმე, რომ ეს არ არის ძალიან რთელი. სულ ვეძებ ხოლმე ახალიმებს და მყავს კიდე დოკუმენტური ისინი. აი თუნდაც ბატონი დათტურაშვილის ნაწარმოები ჯინსების თაობა, ეს ხარ ის მარტო ეს ნაწარმოები, ეს არის ძალიან დიდი დოკუმენტური ჩემი აზრით, ასე ხატვით, მაგრამ იმიტომ ეს რეალურ მოვლენებს ასახავს. აი ამოჟოს კითხულობ, მე ამოჟონის მოყვარული ვარ. მაგრამ თვლი რა, როდესაც უკვე დრო მოვა, რომ აურჩიო პროფესია, იმაში მარტო ეს ნაწარმოები რა თქმა უნდა არ დამეხმარება და ჩემს აზრით ყველა ადამიანს, რომელიც თავის საქმეში არის პროფესიონალი, ჭირდება ძალიან დიდი განათლება. მოდი ახლა ნიკავს კითხავ ერთ წუთით, რომ იგივე ეს შეიძლება რა თქვა რამდენიმე სიტყვა? ხო, ანუ ჩემ პირად ცხოვრებაში დიდი როლი ითამაშა ერთ-ერთი ნაწარმოები, თუ ვიცით, ჯამალ ქარჩხაძის იგი. ხო, სულიერად და ფიზიკურადაც, ფიზიკურად ნაკლებად ალბათ უფრო გამზარდა და სულ სხვანაირი ჩამომაყალიბა. მასწავლა ბევრი რამ საზოგადოებაში განსხვავებულობა და რაღაც და იგიდან დავეწყე და გადავერთე ბარათაშვილის ლექსები იყო, მერანი იყო ერთ-ერთი, რომელმაც სამაგონა ის როს თქვა საზოგადო, ან მარტო ის არ არის, რომ საზოგადოებას მიყვედა რაღაც, შენ რაღაც გასაკეთებელიც უნდა გააკეთო და ყოველთვის მარტო, ანუ ის არ არის, რომ თქვა ვინც სხვა რაღაც თუ აკეთებს, იმას უნდა მიბაძო. უნდა გააკეთო შენი საქმე, შენი გზა უნდა გაიკვლიო. და დამოუკიდებელი უნდა იყოს. და ვფიქრო მე როგორც, ანუ თქვა ჩემი ჰობია ესე თქვა წერა, შევწერ ხოლმე და წერასთან დაკავშირებით არ მიყვარს ხოლმე, ანუ ტიგნის პერსონაჟებს და რაღაც გარევა, იმიტომ რომ თითქოს ზემოქმედებს და როცა წერ ხოლმე დაახლოებით 2-3 კვირის რადიუსში არაფერს არ უკითხულობ, იმიტომ რომ ხშირად ზემოქმედებს და არ მომწონს შენ ნაწარმოებს თქვა რომელიმე წიგნის ზეგავლენა, იმიტომ რომ ეგრევე გრძნობ ხოლმე და
ვერ გზნობ იმ პერსონაჟს ისე. ჩემი პერსონაჟი რომელსაც წერ რო აღწერ, იმას ჩემს ხელში აღქვა როგორც ცოცხალ ადამიანს და ისე განმოვითარე მის პერსონაჟს, როგორც თვლირო, თქვათ, ის ადამიანი ცხოვრობს რეალურ ცხოვრებაში. და ამიტომ არ მიყვარს ხოლმე აი წიგნის კითხვა იმის პერიოდში. აი ცოტა გადაუხვიეთ თემას თავდაპირველ კითხვასანაირი იყო, მაგრამ აი ნიკო შენ იმას დავამატებდი მე ის რომ ბატონი ოტიაიო სელიანი ამბობდა რომ როდესაცო მეო წერო ნაწარმოებსო ქართულათო მეო არ საერთოდ უცხო ენასო არ ვეხებიო იმ აი ყოველდღიურ ცხოვრებაში არცო რუსულადო არც სხვა არც ეთენაზეო არ ვლაპარაკობ აი საერთოდ გამაქვს ყოველდღიურ ცხოვრებიდან იმიტომ რომ შემდეგო ძალიან მიშლისო ესო ხელსო და ესეც დავამატე მოდი შენ კითხვაზე ანუ თქვენ ხართ ახლა მკითხველი და თქვენი საუბრიდან ჩასმულ ძალიან გიყვარს ლიტერატურა და თუ ყავთ გმირი ისეთი რომელმაც თქვენზე ის ძალიან დიდი გავლენა იქონია კლიენტთან ცხოვრებაზე. მე ვიტყოდი რომ ესე რა თქვა, რაც დავიწყე 13 წლიდან 14 წლიდან დავიწყე, ისე იგივე ვიტყვი რომ მაგანი ითამაშა ჩემ გარდატეხის პერიოდში ძალიან დიდი როლი ჩემში. და ვფიქრობ რომ იგი რაღაც პერიოდი ძალიან უბაძავდი იგის, ანუ და ეგ მინდა თქვა რომ იგი იყო ჩემი ესე თქვა პერსონაჟი გმირი რომელიც მომწონს. ასევე დათა იყო როგორც ვაშკაცობის ფენომენი, ესე რომ ვთქვათ. ნოდარ დუმბაძის მოთხრობებში ძალიან ბევრში იყო უბრალოდ ის, რომ იქ შეიძლება და გესწავლა როგორი იყო იუმორი და კონკრეტულად ერთი პიროვნება, თლიანი ციგმი იყო შემთხვევით ვთქვათ როგორც პერსონალური გმირი. აი მე მას ვიტყოდი რომ ჯერჯერობით მაგრამ მაინც ვერ ვიპოვე ის პერსონაჟი, რომელიც ნამდვილი გმირია ჩემთვის. ხო, აი, მეც ნიკამ ახლა ზუსტად თქვა ჩემს თქმელი. ჯერჯერობით მე ვერ ვიპოვე ის პერსონაჟი, რომელიც ჩემ თლიან ცხოვრებას შეცვლიდა, მაგრამ ის რომ მე წიგნებს ვკითხულობ, აი ეს ცვლის ძალიან ბევრ წიგნმა მე ზოგადად ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა. მასწავლა თუნდაც რომ ადამიანს თქო ყოველ სიტყვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე პირადად მასწავლა მეგობრობა, ის რომ მეგობრობის ყველაფერი უნდა გააკეთო და არ უნდა შეცდე მეგობართან, უნდა იყო მიმტევებელი, ხო? აი მე ციგნმა იმდენი რაღაც მასწავლა კონკრეტულმა გმირმა არმა, ზოგადად აი ციგნმა ძალიან დიდი ზეგავლენა იქონია ჩემს ცხოვრებაზე. და აი ნიკოლას შერლოკ ჰომსზე როგორც შენ იურდი მომავალი იურისტი, მე მგონი უნდა მოგეწონოს ძალიან. ხო, როგორ არ უნდა მოგეწონოს? ჩემი ერთ-ერთი საყვარელი პერსონაჟი, რომელიც, რავი, აღფრთოვანებული ვარ და დიდი სურვილი მქონდა ლონდონში ჩასულიყავი და ვთქვათ მეც გამეგო რეალური იყო თუ არა ის. არა, რეალური არ იყო, მაგრამ ის სადაშორის შერლოკ ჰომსზე დავამატებდი უცებ ნიკამ თქვა, რომ მისი სახლის ნომერი ხო არისო რეალური და ინგლისის დედოფალმა სპეციალურად გამოყო სახლი, სადაც მიცა ამ სახლს ის ნომერი. და ეს სახლი მუზეუმიც არის დაჟე გაკეთებული იქ. ხო, ეს არ შერლოკ ჰომსზე, რავი, ძალიან მაგარი გამომძიებელი არის და ეს მოულოდნელობები აქვს. აი, საერთოდ დეტექტივს როდესაც ვკითხულობ, აი თითქმის ყველაში რაც წავკითხე, მოულოდნელობის ეფექტი იყო ძალიან დიდი. თუნდაც აი ავიღოთ ენთაუზის საიდუმლოება. გაქვთ ალბათ საკითხული, ხო? აი ბოლოში აი სრულებითაც არ მოელოდი ისეთი რაღაცა იყო, მაგრამ ახლა ამაზე საუბარი არ ღირდი. ხო, ძალიან გადავწყვეტ. სამყაროს მიცეთ. განაცემს გაგზავნებს საშუალება. კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, რომ რამხელ როლი აკისრა თქვენი აზრით მშობლებს ბავშვი რომ შეაყვაროს წიგნის კითხვა, გაუღოს სიყვარული. ამ შემთხვევაში მე დავიწყე. ხო, რა თქმა უნდა. მე მგონი მშობელმა უნდა ისწავლოს მიდგომა, როგორ უნდა დაიწყოს ბავშვმა წიგნის კითხვა. ჩემთან ჯერჯერობით ჩემი მართი იყო იმით, რომ ვთქვათ, წიგნს რო წავკითხავდი, პატარობაში არავინ არ არის, მე მგონი 12-13 წელს ასაკში ნაკლებად დაინტერესებს წიგნი, უფრო გართობა თამაში რაღაც და ის რო ვთქვათ, ყოველ წაკითხულ წიგნზე ჩუქნიდა დისკებს. ეს შემთთვის იყო წამახალისებელი და ვკითხლობდი სწრაფ-სწრაფად, ძალიან ბევრ წიგნი ერთასაც ის შეიძლება აი ძალიან ბევრი და მაშინ წავიკითხე ჩემი მე ჩვი მე უკვე აღარიყო დისკი საჭირო უკვე შეეული ციტხო და რომ წამეკითხა ისე ვიყავი თან მიყვარს ამის მე შემიყვარდა ძალიან ციგნის სუნი
აი ძველი წიგნები სული მე მგონი ვისაც კითხვა ყვარს ყველას ყვარს. ხო, რა თქმა უნდა, აი მე პირადად კი ვფიქრობ, რომ არა მარტო მშობლის ფაქტორი, ზოგადად ოჯახის ფაქტორი, თუნდაც ბებია ბაბუის როლი, აი ძალიან ბევრს თამაშობს ბავშვს ეყარება თუ არა კითხვა. აი მაგათ მე ჩემ მაგალითს ავიღებ, მე კითხვა შემოყარა ბებიამ და ბაბუამ. იმიტომ რომ სოფელში ოდესაც ჩავდიოდი, მე ვარ ლელიანელი, იქ მომკ სოფელი მაქვს იქ წარმოშობით იქიდან და რა ეს. იქ ოდესაც ჩავდიოდი, კოკაი ძალიან დიდი ბიბლიოთეკა გვაქვს სახლში. და მე ოდესაც ვიყავი პატარა ბავში 5-6 წლის. აი ვიდექი და უყურებდი ხოლმე ამ თაროებს ძალიან მოს გატენილს და აი რომ არ ვიცოდი კითხვა ხა საჩემელო მე მეფტებს მივიდოდი ხოლმე და ვეკითხებოდი ხოლმე ბებიას ბაბუას რომ აი ეს ყველა წაკითხული გაქვს აი ეს ყველა თქვენია ხა რა თქმა უნდა ხა ისე შემოდებული წიგნი თაროზე შემოსადებლად არავის არ იქნებოდა სახში მაგრამ ჩვენთან არ იყოს შემდეგ როდესაც უფრო მოძდილა სახში იყო რომ ბაბუა დამისვოდა ხოლმე და მიყვებოდა ხოლმე ყველა წიგნზე, ზოგადად თვითონაც წედა ხოლმე ლექსებს, იმასაც მიკითხავდა ხოლმე და ამანაც ძალიან დიდი როლი ითამაშა, რომ შემიყვარდა კითხვა, იმიტომ რომ თვითონ იყო ძალიან განათლებული და მინდოდა რომ მისნაირი ყოფილიყავი მეც. შემდეგ, აი, ჩემს აზრით, თუ შობელმა, ზოგადად ოჯახმა არის ზრუნა იმაზე, რომ ბავშვს უყურდეს კითხვა, ან გარემომ თუ არის ზრუნა, რომ ბავშვმა შეიყვაროს კითხვა, ძალიან იშვიათია ალბათ მე პირადად არ მეგულება ესეთი ადამიანებს, აი დაждდა რომ თავისით დაიწევს კითხვას, თუ მას პატარა ბიზგი მაინც არ ექნება, რომ ეს არის კაი. და ეს ამახალისებელი რომ თქვა ბიზგს მიცემს. ხო, ჩემს ძალიან ბევრი შეიძლება თუნდაც დისკი რაღაც საჩუქარი შეიძლება, ხო, ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ჩემს შემთხვევაში ეს იყო მიბაძვის გამო. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა ჩემს ტელემაყურებელს დავამშვიდობ, მაგრამ სანამ დავამშვიდობებოდა, მინდა შეგახსენოთ გურამ დოჩანაშვილის სიტყვები, რომ წიგნის წაკითხვა, ანუ წიგნმა ცოტათი უკეთესი მაინც უნდა გახადოს ადამიანი, ვიდრე იგი მის წაკითხვამდე იყო. ჩემი გადაცემის მიზანი სწორედ ეს არის. მე ხო დროებით დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრას. და ძალიან პატარა რაღაცას დავამატებ, სანამ დამთავრდება, მათ მიმართავ ყველას, ვისაც არა გაქვთ ბევრი წიგნი წაკითხული. ვისაც გაქვთ ძალიან ცოტა წიგნი წაკითხული. თქვენ წინ ძალიან დიდი ბედნიერება გელით, ვისაც ამ წიგნებს წაიკითხოთ. კარგად ზანდებათ. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურ და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, ხატრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის.